სულ მგონია რომ რაღაც დავკარგე, რაღაც დავკარგე. 2000 years later. დაიცა ჩავიყვან და მერე დაჯერ. One eternity later. მომის მე მომეჭიდე აქ კარგად. დღევანდელ ვიდეოში თან გავტესტავა მიკროფონს, აბა როგორია. სხვა შორის ეს მედია მოუდი მიკროფონია ყველაფერი. შევიძინე GoPro Club ჯორჯიაში. ძალიან დიდი მადლობა. მგზავრის გადაყვანა არც თუ ისე იოლია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ხარ დამწყე. რა გზობაო, როდესაც მგზავრი გის. მოკლედ. სხვაობა ნამდვილად არის. მგზავრი როდესაც გიზის, ბალანსის დაცვა რთულდება. ეს ბალანსის დაცვა რთულდება მაშინ, განსაკუთრებით, როდესაც ნელა მოძრაობთ. ხო, აი, როდესაც უკვე ასე შევჩერდებით და ხართ ჩემსავით დაბალი რაიდერი და ღმერთმა არ შეგამკოთ გრძელი ვიქტორიას სიკრეტის მოდელის ფეხებით, ხო, საშია ცოტა რა. იმიტომ რომ დაბალანსება უფრო გიწევს, რა თქმა უნდა, მოტო უფრო მძიმდება. აუხსენით ხოლმე მგზავრს, როდესაც პირველად გიჩდებათ უკან, რა არ უნდა გააკეთოს. პირველი, აუხსენით მგზავრს, რომ წონა გადაანაწილოს საჯდომისა და კუდუსუნის არეში. გაართხილოთ ხოლმე მგზავრი, რომ თუ სიტყვაზე უცხოადად თქვენთან ერთად მგზავრობა ასე სპონტანურად მოუწია, თუ ერთმანეთი საპირისპიროს ქესი ბრძანდებით და რაღაცა ეს ჩახუტება მოხვევის მომენტი თქვენც არის ხერხული. აუხსენით, რომ ყოველთვის მოგეჭიდოთ წელის არეში და არაფერია უხერხული, ანუ შეიძლება მართლა გადავარდეს უკან რა და ეს გაითვალისწინეთ. შეეცადეთ, რომ ბევრი არ იმოძრაოთ უკან, როდესაც ზიხართ. აი, ეს არის ხოლმე კრიტიკული მომენტი, გაჩერება მგზავრით რა. გაიხარე, მადლობა. მაგრამ ნუ თავიდან უფრო მიჭირდა, იმიტომ რომ ისევე მოკლე ფეხები მაქვს და თუ დაბალქუსლიანი კეტი მაცვია, საერთოდ რთულია. როდესაც ჯდება ან ჩამოდის მგზავრი, წინასწარ აუხსენით, რომ სანამ თქვენ არ ეტყვით, რომ დაჯექი, იქამდე არც დაჯდეს და არ ჩამოდეს, იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ გამაგრებული მოტოზე, რომ ცალ ფეხის ადგამს რომ დააწვევა მგზავრი, ამ დროს არ გადაგაყირაოთ რა, ანუ მოულოდნელი მოტოდან გადმოსვლა და დაჯდომა არ უნდა იყოს. სპორტზე მთლად საშინელება ხალხო, სპორტბაიკზე საერთოდ საშინელება. ცადე ერთხელ ნინძა რომ ყავდა 636 და ფაქტიურად ისერზე გაწვევა მგზავრი. არ გირჩევთ რომ დამწყები სანამ ხართ მგზავრი მოისვათ. მე დაახლოებით თავიდან ალბათ 3 წელი რომ გავიდა 2.5-დან 3 წლამდე, პირველად მაშინ მოვისვი მგზავრი და ისევე შინო და ისეთი უცნაური იყო, აი ძალიან არ მომეწონა მართლა. ხო, ეს ბოლო დღეები ისე ცხელა ხახნო, ისე ცხელა რომ აი ვლოგის ჩაწერა მართლა ძალიან რთულია უკვე დღის საათებში. ეს ცხელი საცობი, მე ეს ტემპერატურა უკვე 40-მდე ადის, ხურვალე მოტოციკლი, ეკიპირება, მაგრამ რა თქმა უნდა, სიცხის მიუხედავად აუცილებლად უნდა გვეცვას ეკიპირება. ისევ და ისევ ვიმეორე, მაგრამ არავინ არ მინჯერებს. მაგრამ ჩემი მეგობარი დაიმტრა და პირველი სიტყვა რაც გითხრა და ამ ტროლზე იყო, რომ ეკიპირება უნდა ვიყიდო და ყველას რატოღაც აი ბოლო წავს, სანამ მართლა რაღაცა გადახდება ხოლმე. არ არის სახუმარო თემა, არ არის ადვილი, ერთშეხედით ყველაფერი მარტივი გვეჩვენება, მარტივად გვინდა, მარტივად გვინდა მარცვლოწობა ავიღოთ. მე აღარ ვსწავლობ ჩერდები და ანუ მე მოკლედ ყველაფერი მარტივად რომ გონია, მაგიტომაც ბევრი ცუდი რაღაც ხდება. მე თუ მეტეს წელს იმდენი მოტყუ ავარია იყო რომ ვერ თუ ჩემ
ასე რომ გავრთხილდი თქვენ თავს, მეგობრებო. გავრთხილდი თქვენს საყვარელ ადამიანებს, რომლებიც მგზავრების სახით გადაყავთ მოტოთი. დაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, დაამატეთ უფრო მეტი რაღაცები ამ ვიდეოს კომენტარებში. წაიკითხავენ სხვა რაიდერები, მე წავიკითხავ. ვასწავლოთ ერთმანეთს. გემშვიდობებით შემდეგ ვიდეოდე.